მოგესალმებით მეგობრებო, ყველას დაგთექნით რამდენი ხნიანი პაუზის შემდგომ ისე 99 in the Forest-ით. მოკლედ, iPad-ში 40 დღეზე ავედი, ხოლო კომპიუტერში ავედი 76 დღეში. ხო და მინდა რომ ამ ვიდეოში კიდევ უფრო ავქაჩო, ხო და მინდა ეხლა მოვძევნო ისეთი ადამიანი, ვისაც აქვს უფრო პრაქტიკა გავლილი და ერთი მინიმუმ 100 დღეზე მაინც რომ არის ასული, ესეთი მინდა რა. მოკლედ და ვეძებ ეხლა და თქვენ აქამდე სანამ მე ვეძებ, მინდა შეგახსენოთ რომ მე ვათამაშებ 900 გამომწერზე, როგორც კი ავალ 30 Robux. და please donate-ში გავჩნდებით და დაგიდონატებთ ეგრევე, ხო და ის მინდა რა ქვია, წესები არის ის, რომ უნდა დამიმატოთ და მე ყველას აბსოლუტურად ვინც დამიმატებს დავეთანხმები და შემდგომ სპინში რანდომად ჩაგწერთ, მოკლედ ამოგარჩევთ და ვინც ამოვა, ის იქნება ამ 30 Robux-ის მფლობელი. 900 გამომწერზე მალე ამიყვანით, რომ მალევე გავათამაშო 30 Robux-ი მოკლედ. ხო და თან მინდა გითხრათ, რომ რომელი Roblox-ის თამაში გადავიღო 99 in the Forest-ის შემდგომ, იმიტომ რომ ანუ ძალიან დავიღალე, სულ ამ ვიდეოებს ვძებ და ვთამაშობ მოკლედ და მე ვთქვი, წერთ იქნებ მანდ ეს წერი უფრო მოგწონთ ან რაღაც სხვა. მოკლედ მეგობრებო, უკვე 14 დღე არის ვარ გაჩენილი თამაში, მაგრამ შევამჩნიე, რომ iPad-ი საერთოდ არ იწერდა, ამიტომ მომიწევს რომ შევეგუო ამ ყველაფერს. მოკლედ, ჩემი მეგობარი, რომელიც ავარდში იყო 100 დღეზე გასული და მონიკა ქვია და არის ინგლისელი და მოკლედ მინდა რომ დავეხმარო, იმიტომ რომ მოკვდა და უნდა წავიდე გადასარჩენად, ძალიან რთულ ადგილზე მოკვდა ალფამგლების გარემოცვაში, ამიტომ ეხლა ვწერ რაღაცეებს და როცა დავასრულებ, წავალ მოკლედ რა. მინდა გითხრათ, რომ ღამეა და დაველოდები როდის გათენდება, აი 10 წამში თენდება და ეგრევე წავალ გავუდგები გზას. ხო, strong flashlight ამომივიდა gold chest-ში, golden chest-ში და მოკლედ ძალიან კაია. მოკლედ მივდივართ და მივდივართ, მინდა რომ გადავარჩინო, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაგარი დუეტი შევქმნით მე და მონიკამ, იმიტომ რომ აი რასაც თვითონ პოულობს, ნაძლევს ხოლმე, ანუ ორს თუ პოულობს, ერთი მოაქვს და ძალიან მიხარია ხოლმე რა, მოკლედ ძალიან ესეთი ადამიანია. ხო და მეც კიდე საჭმელებს და რაღაცებს ვიღებ, იმიტომ რომ ჩემი არ არის ვიღაცების გადარჩენა, ხო და ეხლა მარტო მონიკას მოვკიდე ხელი, ჩავსვი სექში და მომაქვს, იმიტომ რომ მომყავს, იმიტომ რომ ის არის. ნუ ძალიან რთული იყო იმ ბანდაჟების რაღაცების აღება. ნუ კი მაქვს და მერე კი თვითონ აიღებს. იმედია აღარ მოკვდება. მოკლედ გავაცოცხლოთ ეხლა ბანდაჟით და მოკლედ ეს აბჯარიც კი მან მომიტანა. ვაიმე რაღაც დაწერა მინდოდა, მაგრამ გერმა მომახტა და ხო, მონიკამ მომწერა რომ მადლობაო და მოკლედ რომ მივალ ზონაში, მეც მიწერ რომ არაფრის. მეგობრებო, თქვენ კი მაქამდე ჩადით ქვემოთ და ასუბსკრაიბეთ ჩემი არხი და გამოიწერეთ, ნუ ერთ და იგივეა პრინციპში. იმიტომ რომ 900 გამომწერი შეგახსენებთ 30 Robux ვათამაშებ, ეხლა კი დავდგათ ეს ყველაფერი, რაც ვიყიდე. ეგრეთ წოდებულ ცხენიან კაცს და ვაიმე რა უშნოდ დავტკი. სხვათა შორის ზონა მოვაწყე მე თვითონ და აი ძალიან მომწონს მართლა. მონიკა კიდე ბავშვებს გადაარჩენს, მომყავს ხოლმე და თან იქ ხო მგლები არიან ხო და რო კლავთ საჭმელებიც მოაქვს და მოკლედ ძალიან მაგრად გავინაწილეთ როლები და ამიტომ სულ რანდომ ხალხთან დავჯენები ხოლმე. უი ხო რა კიდე რა გამახსენდა, სხვათა შორის ჩემს გამომწერებთანაც ვიყავი. ძალიან კარგად ვითამაშეთ გამომწერებთან ერთად. მომიწია რამოდენიმე რობუქსის დახარჯვა, იმიტომ რომ რომ კვდებოდნენ ყიდვა მიწევდა რა ამ ბანდაჟების ხო და სამწუხაროდ ბევრი რობუქსი დავხარჯე ამით, მაგრამ არა უშავს ხო და შემდეგშიც აუცილებლად გავჩნდები გამომწერებთან ერთად და თუ გინდ გამომწერებთან ერთად გადავიღო 99 in the Forest და არა მარტო, უბრალოდ სხვადასხვა Roblox-ი თამაშები, აუცილებლად დამიწერეთ ხო და უი, მონიკა მოკვდა. უბრალოდ ადამიანს შეხედეთ რამდენი რამე აქვს, ანუ რა ამბავია? ამ ყველაფერს ვერ ავიღებ ნამდვილად, მაგრამ ბანდაჟი არ მაქვს და როგორ უნდა ავიღო? იმდენი მგლებია. კაი, ეხლა რაღაცნაირად უნდა გადავიქცე ტრანსფორმერად, იმიტომ რომ სწრაფად უნდა მივიდე, იმიტომ რომ მერე ცეცხლი ქრება და არ მინდა რომ ჩაქრეს, იმიტომ რომ მერე ზონას ვერ მივალ მოკლედ ზონამდე. ხო და ის არ მაქვს მოკლედ რა ბანდაჟი. მოკლედ წავედით ეხლა ისევ დავბრუნდეთ. და ხო. რაზე მეცნება, იცი? აქ დავწერე ბანდაჟედ. ბანდაჟი უნდა დამეწერა, მაგრამ არა, უშავს ალბათ მიხვდება რა. მე მაქვს, ხო, ვიცი რომ გააქვს, ამიტომ უნდა წავიდეთ ეხლა და ავიღოთ ის ბანდაჟები. ხო და ვაიმე იმედია მოვასწრებ უცებ. ამიტომ სწრაფად. ვაიმე. ვაიმე ალფა მგლები დამზდებენ და ვერ გავჩერდე, იმიტომ რომ სიცოცხლეს დაკლებული მაქვს და ვაიმე რა გავაკეთო არ ვიცი. სწრაფად ავიღოთ ეს, იმიტომ რომ ცეცხლი გვიქრება და ბარემ ავანთებ. ვაიმე. გავძვერით და წავალთ ახლა ჩვენი ზონისკენ. ძალიან კაი ფანარი მაქვს strong flashing, რაც კი არსებობს მე მგონი ამ თამაშში ყველაზე კარგია და ხო. სხვათა შორის განახლება გამოდის 9 საათში, ხო და აუცილებლად გადავიღებთ განახლება როგორც იქნება და იმასაც დავდებ. ხო და წავედით ახლა ზონისკენ სწრაფად, არ უნდა ჩაქრეს. მივდივართ. ვაიმე მონიკა იქ დამრჩა. ხო, მაგრამ როგორ დამრჩა? წეღან ხო სექში ჩავდე. ვაიმე. Oh no. ვნახოთ ხომ არ გამიქრა? არა, არ გამიქრა. მადლობა და ბოდიში და. ვაიმე არ გახვიდე, არ გახვიდე. Don't leave me, please. I help you. ანუ როგორ გავიდი ეხა ამ პაპანაქება ღამეშია? შუშ. ხო და არ გახვიდეთ ხო ვეხვერწები და არ გავქრებიო და ბანდაჟი თუ გაქვთ და კეი მაქვს სამი კი არა და ორი ბანდაჟი და ერთი მაქვს აფთიაქის რაღაცა რო არის. იმედია მართლა არ გაქრება. მოკლედ მეოცე დღეა, მეოცე კი არა, 18 იქნება მე მგონი. ნუ რა თქმა უნდა მშია. ეხლა კიდე მიდივარ რომ გადავარჩინო, იმედია როგორმე ნახავ, იმიტომ რომ არ დამინახია როგორ გადავაგდე. ანუ როგორ გადავაგდე საერთოდ. მოკლედ მივედი, მაგრამ არსად არ არის მონიკა და ანუ წყალში ხო არ ჩავარდი. არსად არ არის ხალხო, მე ვარ ბრმა თუ მართლა არსად არაა. ვაიმე, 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 ვაიმე. არა, ცეცხლი ჩაქრა, ეხლა კიდე არ ვიცი სად არის, იმიტომ რომ მაპი არ გაუქმდება. არა. ჯობია მონიკას საძებნელად კი არა, ზონის საძებნელად წავიდე, იმიტომ რომ campfire is gone out and I'm so scary. ნუ რა უნდოდა ჩემთან თამაშს, რატომ გამიქრო მონიკა, რომელიც სექში მყავდა ჩამწკრივული. ეხლა უბრალოდ რა ვქნა არ ვიცი, იმიტომ რომ მალე დაღამდება, კი არა, night is approaching და მართლა არ აჩვენებს ცეცხლი რადგან ჩაქრა, სადაა ჩემი ზონა და საერთოდ ვერ ვპოვოლობ ხო და არ ვიცი. ცეცხლს კი გავანდებ, მაგრამ არ ვიცი სადაა ზონა და ირემი გამომეკითება, რომელსაც აქვს წითელი თვალები. I hate. ხალხო ხუთ წამში ღამდება და ეხა მართლა არ ვიცი რა გავაკეთო. ანუ ბავშვების ადგილები ვიპოვე, მე მგონი რომლებიც გადაარჩინა მონიკამ ხო და ვაიმე ირემი მომსდევს ხალხო და ძალიან low HP-ზე ვარ და ვაიმე ვაიმე ვაიმე. ძალიან იმედგაცრუებული ვარ და მინდა რომ მონიკას ვთხოვო მეორეჯერაც გავჩნდეთ. ხო და კარგიო და წავედით ეხა მეორე ტურში. მე კიდე აქ ვწყვეტ ვიდეოს, თამაში კი გავაგრძელოთ, მაგრამ თუ გინდა მონიკასთან ერთად კიდე გადავიღო ბევრი ვიდეოები, აუცილებლად დამიკომენტარე, მალე ამიყვანე 900 გამომწერას და აუცილებლად ერთად თქვენგანს ვაჩუქებ 30 Robux. ბაი ბაი!